Nagore vukuje David. Jelka. Ljudje, tu su matlubi sasvim hoće. Ჩვენ არ გვაქვს სასამართლო. ეს არის დანაშაულებრივი სინდიკატი, რომელიც წარმოადგენდა სააკაშვილის ყურმოჭრელ მონას, ხოლო მას შემდეგ, რაც ივანიშვილმა კატასტროფულად გაუზარდა ხელფასები ამოსამართლებს, ეხლა გახდნენ მისი ნების უსიტყვო შემსრულებლები. ჩვენი ერთადერთი მიზანია, რომ გაღალბებული საპრეზიდენტო არჩევნების სარჩელი გადავიტანოთ ევროპის სასამართლოში. Ik ვერ შევიტან თუ ეს დაწყებული ინსტანცია არ გავიარეთ. Და მხოლოდ და მხოლოდ ამიზნით